Es Canapís პირველი კაფეა, რომელმაც მომხდარებელს კარი სულ ცოტა ხნिस წინ გაუღო. მენიუ ისევე მრავალფეროვანია, როგორც მისისტუმრები. Canapí ამერიკის ბევრ შტატში ჯერ ისევ არალეგალურია და ფედერალური კანონი მას კრძალავს. მიუხედავად ამისა, Canapís რეკრეაციული გამოყენება კალიფორნიაში 2016 წლიდან ნებართულია, თუმცა ეს პირველი და ერთადერთი Canapís კაფეა შეერთებულ შტატებში. მისიპოენა არ გაგიჭirdებათ აქ კაფეში მოხუდრის ფსურველების დიდი რიგია. კაფე 21 წლამდე ადამიანებს არ ემსახურება. იმ თანები კლიენტებს აკ დებიან რომ ზედმეტი არ მოვიდეთ და მომხმარებელს დოზაზე რჩევებს აძლევენ. კანონით კაფეს კანაფგარეული საკვების დამზადება ეკრძალება. სტუმრების საკვებს და სასმელს უკეთავენ, ხოლო 마리후아나는 მათთვის შეკვეთასთან ერთად მოაქვთ. აქ ყველა ძალიან ბედნიერი და მშიერია და ძალიან კარგი დროს ატარებს. მეგობრებს ნახულობთ, ეს ერთი ჭიქა ღვინის დალივისგან არ განსხვავდება. ჰოსანჩელესის მერიის თქმით ამ დრომდე მათ გასვსი კაფეს დახснаზე უკვე 300 მოთხovna მიიღეს.